ოფიციალური ვიზიტით ნატოს სამხედრო კომიტეტი საქართველოს ეწვია. ნატოს წევრი ქვეყნების სამხედრო წარმომადგენლების ვიზიტს კომიტეტის სამჯდომარე გენერალი პეტრ პაველი ხელმძღვანელობს. ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის უმაღლესი სამხედრო ორგანოს დელეგაციას თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი გენერალი ვლადიმერ ჩაჩიბაია ნატოს სამეკავშირე ოფისის ხელმძღვანელ უილიამ ლაჰეუსთან ერთად დახვდა. აღნიშნული სამხედრო კომიტეტი საქართველოში უკვე მეორედ ჩამოდის. ამ დღეებში გამართება კომიტეტის სხდომა, სხდომის გარდა ასევე იქნება მაღალი რანგის შეხვედრები პრეზიდენტთან, იქნება პრემიერ-მინისტრთან და თავდაცვის მინისტრთან, განიხილება საკითხები ნატო საქართველოს ურთიერთობების გაღრმავება, საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობების ამაღლება, ასევე იქნება განხილული საკითხები ნატო საქართველოს ერთობლივი პაკეტის კუთხით, სწავლებებისა და განათლების კუთხით და საქართველოს საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის კუთხით. მადლობა საქართველოს ხელისუფლებას მოპატიჟებისთვის. მინდა აღვნიშნო, რომ ნატო საქართველოს ურთიერთობაში არაჩვეულებრივი დინამიკა შეინიშნება. გასულ თვეში საქართველოს თავდაცვის მინისტრი იმყოფებოდა ბრიუსელში. ახლა ჩვენ ჩამოვედით ამ მნიშვნელოვან სესიაზე. ყველა ეს ღონისძიება იმაზე მეტყველებს, რომ ნატო დაინტერესებულია საქართველოსთან პარტნიორობით და მისი პროგრესით. საქართველოს ნატოს მუდმივი წარმომადგენლები ეწვივნენ. ეს სიმბოლური ვიზიტია და ნატოს საქართველოსადმი მხარდაჭერის დემონსტრირებას ემსახურება. ვისაუბრეთ საქართველოს უსაფრთხოების საკითხებზე და მოვისმინეთ ქართული მხარის წუხილი არსებულ პრობლემებზე.